საზოგადოებრივ მაუწყებელთან აქცია დღესაც გაიმართა. პროტესტის მონაწილეებს მასწავლებლები და სოციალურ მეცნიერებათა ჯგუფი მარშებით შეუერთდნენ. უცვლელია მოთხოვნები გადადგეს არხის მენეჯმენტი, აღდგეს საღამოს ეთერი და ასევე გაიხსნას დღის ეთერი. შეკრებილებმა ტელევიზიის ცენტრალურ შესასვლელთან საცდელი მაუწყებლობაც დაიწყეს, რომელიც Facebook გვერდზე სახელწოდებით საზოგადოებრივი მაუწყებელი ხალხს ლაივ სტრიმის მეშვეობით გადაიცემა. დღევანდელი ეთერი განათლების სფეროს დაეთმო. საზოგადოებრივი მაუწყებელი არის ხალხის, შესაბამისად უნდა დაუთმოს უფრო მეტი დრო კი არა, ძალიან ბევრი დრო ჩვენი შვილების პრობლემებს, ჩვენი მოსწავლეების პრობლემებს და უნდა გვიწვევდეს ნამდვილად ეთერებში მასწავლებლებსაც, უნდა გვქონდეს მასწავლებლებს, მასწავლებლის საათი უნდა ჰქონდეს საერთოდაც და მასწავლებლები უნდა ლაპარაკობდნენ იმ შიდა პრობლემებზე, რომლებიც სხვას უბრალოდ არც ესმის და ცოტა სხვანაირად ხედავენ. ჩვენ ვაყენებთ აი ამ ადამიანების, ვასილ მაღლაფერიძის და თინათინ ბერძენიშვილის პასუხისმგებლობას და ცოტა ხნის წინაც განვაცხადებ და ეხლა კიდევ ერთხელ ვიტყვი, უფრო ხმამაღლა, უფრო მყარად და უფრო მტკიცედ, რომ ჩვენ ძალიან აქტიურად ვმუშაობთ, რომ აი ამ დემოკრატიის გამოთხრაზე, დეзинფორმაციის გავრცელებაზე ეს ადამიანები იყვნენ დასანქცირებულები.